Михаил Георгадзе. 2014 წლიდან დღემდე კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი. 2014 წლამდე ეწეოდა სამეწარმეო საქმიანობას კომპანიებში Eastern Promotion, Eastern Promotions, International Events და MS Lights. კახი კანდელაკი 2014 წლიდან დღემდე კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის პირველი მოადგილე. 2014 წლამდე ეწეოდა სამეწარმეო საქმიანობას კომპანიებში Eastern Promotion, Eastern Promotions და International Events. Давид Менабде, 2014 წლიდან კულტურის განვითარების საინვესტიციო ფონდის დირექტორი, ეწეოდა სამეწარმეო საქმიანობას კომპანიებში Eastern Promotion, Eastern Promotions და International Events. Михаил Георгадзის მინისტრობის პერიოდში სამინისტროს მაღალჩინოსნებთან დაკავშირებულმა კომპანიებმა საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან გამარტივებული შესყიდვებისა და პირდაპირი დაფინანსების გზით 2.400.000 ლარზე მეტი მიიღეს. საქართველოს ჭირდება ეფექტური მექანიზმი მაღალი დონის კორუფციის სავარაუდო შემთხვევების გამოსაძიებლად.